Urzma Karkusovis თანამდებობიდან გათავისუფლების ერთ-ერთ არაოფიციალურ მიზეზად ქართული ენის არცოდნა სახელდება. Სამწრიანი მოღვაწეობის შემდეგ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის გათავისუფლების კონკრეტული მიზეზი მინისტრს ამ დრომდე არ დაუსახელებია. Urzma Karkusovi ოჯახის წევრების ინფორმაციით საქართველოში არ იმყოფება. Მინისტრის ყოფილმა მოადგილემ თანამდებობიდან მოხსნის მიზეზების შესახებ მაესტრო სპეციალური წერილიც გამოუგზავნა. Რა წერს ყოფილი მაღალჩინოსანი და რა არგუმენტები აქვს ეკონომიკის მინისტრს შორენა ხვიჩიაგი ამბობთ. Economicisă dăm gradi განვითარების ministrii sugo opile muadgile, თანამდებობიდან გათავისუფლების მიზეზების შესახებ maestros, specialul țăril și stărs. Uruzma Karkusovi mimartuiz dasat scrieși viat schadebs rom kvegnis xeli supleba, maz dapatim răbite mucreboda. Mizezat ki ganshoabul șehendulebeb sasa xelebs. Nețgoti Uruzma Karkusovi mimartuidan. Democratiul sahom țipoși gvela adamiens da matșoris ministris muadgilezat ak supleba gamot kvastavi siazri. Mas arunda eșinodes rom iki gatavisuplebuli ikneba samsakhurden an daijeren an sva metodit muaxdenen mas zezetsolas, magram samtsukharot aghmochna rom chven sakhmtsiposhi qvelaperi isi ar aris rogorc saqiroa. Upro metits, mas shantazhebden sisxlis samartlis sakmis aghzurit da dapatimrebit. Uruzma Karkusovi arasakhelebs konkretulad vizne ratom undo da misi dapatimreba. Maestro am kitkhvaze pasukhistvis masdan mteli dghis ganmalobashi dakavshirebas stilobda, tumtsa misi meoglis informatsiit ekonomikis saministros qopili maghalchinosani sakartveloshi ar imqopeba. Tavad Nana Qayanishvili ki Uruzma Karkusovis gatavisuplebis konkretul mizezebze saobars tavs aridebs. Versiebi Uruzma Karkusovis tanandebobidan gatavisuplebis mizezebis shesakheb kartul presashits gachnda. Gazeti Rezonansi tsars rom ministris muadgilem dakavebuli tanandeboba kartulis artsodnisa da opozitsiuri partiis shekmnis gamo dakarga. Am informatsias aradasturebs tavad ekonomikis ministri. Vera Kobalia ambobs rom Karkusovis gatavisupleblat mravali mizezi khonda, tumtsa mat shoris enis usodinroba da partiuli kutnileba ar qopila. Cartulele nu sunt. Ძალიან ბევრი puncte იყო რის გამოც, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ განთავისუფლებული იყო ბატონი Karkusovi და სამწუხაროდ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი იყო ის, რომ ბატონი Karkusovi დატოვა საქართველოს ტერიტორია, როდესაც იმას ჩვენ თხოვეთ, რომ ამ მომენტში იმ ქვეყანაში არ წასულიყო. Vera Kobalia scopili muadgile საკუთარ წერილში ეკონომიკის სამინისტროს მუშაობის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამს. Ამბობს რომ სამინისტრო ქმედი უნაროა და ქვეყანაში ეკონომიკის განვითარებას ვერ ახერხებს. Კიდევ ერთი ნაცხვეტი Uruzma Karkusovis მიმართვიდან. Ისე ავსტრალიელი აბორიგენებისგან შეიძლება დაინიშნოს ვინმე ახალ ეკონომიკის მინისტრად. მისგან უფრო მეტი ხეირი იქნება. Იგი თავს მაინც არ მოგვაჩვენებს რომ იცის ეკონომიკა და ქართული ენა. Uruzma Karkusovi maestrosთვის მიწერილ წერილში ამბობს რომ ხელისუფლებასთან დაპირისპირების მთავარი მიზეზი მის მიერ შემუშავებული ეკონომიკური პროგრამა და ოპოზიციური პარტია ჩვენების ჩამოყალიბება გახდა. ეკონომიკის მინისტრის ყოფილმა მოადგილემ პარტია ჯერ კიდევ სამინისტროში მუშაობის პერიოდში შექმნა და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში დენილებს 1000-1000 დოლარს დაპირდა. Uruzma Karkusovi თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში დენილების მიერ მოწყობილ საპროტესტო აქციებში მონაწილეობდა. Ერთ-ერთ ბოლო აქციაზე Uruzma Karkusovi დევნილთა სამინისტროსთან მივიდა. Ყოფილი ჩინოვნიკი ეკონომიკის სამინისტროში სამი წელი მუშაობდა. Მანამდე ის დიმიტრი სანაკოვის მთავრობაში პრემიერ-მინისტრის თანამდებობას იკავებდა. მისი ძმა ჯემალ Karkusovi კი შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, რომელმაც ორი წლის წინ საქართველო დატოვა და თავი რუსეთში შეაფარა. ოფიციალური ინფორმაციით ჯემალ Karkusovs დიმიტრი სანაკოევმა ფინანსური დარღვევა აღმოუჩინა. Საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრ ვერა ქობალიას ურჩევს საკუთარ მიღწევებზე მეტისმეტი წარმოდგენა ნუ ექნება. Ამის შესახებ მიხეილ სააკაშვილმა სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე მას შემდეგ განაცხადა, რაც ქობალიამ მიაწოდა ინფორმაცია, რომ 2010 წლის საპრივატიზაციო გეგმა უკვე შესრულებულია. Როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, ეს მისი ახალი მოადგილეებისა და სამინისტროში ზოგადი სიტუაციის გამოცვლის დამსახურება. Ამასთან მიხეილ სააკაშვილმა წარმატების მაგალითების შექმნის აუცილებლობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ამ კუთხით მიკროპროექტების განხორციელებაც კი მნიშვნელოვანია. Შეიძლება ბატონ პრეზიდენტ კიდევ ერთი კარგი თემა დავამატო. Ეს არის ის, რომ 2010 წლის საპრივატიზაციო გეგმა უკვე შესრულებული არის საპრივატიზაციო გეგმის ჯგუფით და კიდევ ორი თვე დაგვრჩა, ასე რომ გადაჭარბებული იქნება რა თქმა უნდა ამ წელს. Ერთად, იმიტომ გაგიჩნდათ მოადგილეები, რომელიც ხალხს რიგში არ ალოდინებს და ეს რა ქვია, ზემოდან ქვემოთ არ უყურებს და მესამე კვარტალში არ ამადლის, რომ ჩემი ძვირფასი დრო როგორ დავხარჯე. Თქვენის და უმნიშვნელო ადამიანების რაღაც წვრილმანი საქმეების გადასაწყვეტად, როგორც აქამდე იყო ამ შენობაში. ხო? მომილოცავს, რომ გეგმა მაინც შესრულდა. თუმცა ეს გეგმა ძალიან პრეტენზიული არ იყო, გამომდინარე წინა წლების ძიმე გამოცდილებიდან, წელს შეუდგეთ ცუდი გეგმა. რა ვიცით, რომ უკეთესად მისთვის მივიღეთ. Ასე რომ მაინდა-მაინც ზედმეტ წარმოდგენა ნუ გექნებათ ჯერ თქვენ მიღწევებს.
სოფლის მეურნეობა ზუსტად ესეა. ჩვენ შეგვიძლია თხოვთ და უთხრათ მათ, რომ სიტყვაზე ჯაგერის ხორბალი აძლევს ორჯერ და ზოგჯერ სამჯერ და ოთხჯერ მეტ მოსავალს, ვიდრე დღევანდელი ხორბალი. სიმინდი უნდა დავარგოთ მეტი და თხილი კოლხეთის დაბლობზე. ჩვენ უნდა მივყავნოთ გზა კოლხეთის დაბლობზე, როგორც აი თქვათ ანაკლიაში ვაკეთებთ, ამოვაშროთ და ჩავდოთ ამაში ინვესტიცია, მაგრამ შემდეგ ადამიანი უნდა შევიდეს და გააკეთოს. ამას ვერც გამგეობა გააკეთოს და ვერც სამინისტრო. მაგრამ მიყვანა, გადახეჭვა, პირობების შექმნა, ეს არის სამინისტროების თავად ფუნქცია. ეს კი არ აქ ვიჯდეთ და ვიღაც რაღაცა უნდა თუ გინდა მომაკითხეთ და ან გეტყვი არ მიგიღებთ ან არა და რაღაცა. უნდა მივიდეთ, ხალხთან თვალებში შევხედოთ, მივიყვანოთ, მაგარი გავხედოთ, თუ საჩიროა წყალში გადავხდეთ და გადავცურვოთ, ზემოთ ავიდეთ და თხილამურებზე ვისრიალოთ. არ ვიცი, ყველა ხელები დავიკაპიცოთ და საჭმელი მათთან ერთად გავაკეთოთ და ხორცის ხვანერად დავკეპოთ, რომ უფრო ადვილი იყოს შემდეგ იმისთვის რესტორნის გახსნა და ახალი ტექნოლოგიების ათვისება. ყველაფერი ეს უნდა ჩვენ თვითონ მაგალითით მივცეთ, რომ ხალხს გაუჩნდეს მართლა წარმატების. საზოგადოებრივი აზრის შემსწავლელი გავლენიანი ამერიკული კომპანია გრინბერგი და კვლევის შედეგები. კვლევა გრინბერგის დაკვეთით საქართველოში მოქმედმა კომპანია AC-Team ჩაატარა. ვინ ენდობა გრინბერგ ქვინენ როსნერს და ვინ აყენებს ეჭქვეშ გამოკითხვის კომპეტენტურობას? 1200 ინტერვიუერი და ყველა გამოკითხვაში ლიდერი მართველი გუნდი. პოლიტოლოგთა შეფასებები და ნაციონალური მოძრაობის არგუმენტები ანა გოჩაშვილის სიუჟეტში. ეს უკვე საკითხების მიხედვით არის ინტერვიუები. საზოგადოებრივი აზრის შემსწავლელი ამერიკული კომპანია Greenberg Quinlan Rosneri სოციოლოგიური კვლევის შედეგებს აქვეყნებს. გამოკითხვა 2010 წლის სექტემბერში ჩატარდა და მასში 1200-მა ინტერვიუერმა მიიღო მონაწილეობა. კვლევის შედეგები კი პოლიტიკურ პარტიებს 11 ოქტომბერს დაეგზავნათ. Greenberg Quinlan Rosneris ოფიციალურ ვებგვერდზე კვლევის შედეგების ნახვა შეუძლებელია. აქ მხოლოდ მცირე პრესრელიზია გამოქვეყნებული, სადაც მითითებულია, რომ ცენტრის კლიენტებს შორის არიან ქვეყნის პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, დედაქალაქის მერი გიგი უგულავა და მთლიანად ნაციონალური მოძრაობა. ის რომ შენ თვითფრინავის ბილეთს იღებ ბოინგში, არ ნიშნავს, რომ ის ბოინგი შენია. ის რომ შენ შეიძლება Greenberg Quinlan Rosneris კითხო, როგორი განწყობებია ჩვენ საზოგადოებაში, არ ნიშნავს, რომ ეს უდიდესი კომპანია მოგცემს ის იმ პასუხს, რომელიც შენ გინდა. ის გაძლევს რეალურ სურას, სწორედ ამიტომ არის კომპეტენტური, სწორედ ამიტომ ეს პროფესიონალური. ნაციონალურ მოძრაობაში არ აკონკრეტებენ, ვის მიერ არის დაკვეთილი 2010 წლის 11 ოქტომბრის კვლევა, თუმცა ამბობენ, რომ Greenberg Quinlan Rosneris ცენტრთან არჩევნების დროს აქტიურად თანამშრომლობდნენ. კვლევის შედეგების მიხედვით გამოკითხულთა 67% მიხეილ სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის კურსს ემხრობა, 28% კი არ ეთანხმება. საზოგადოებრივი აზრის შემსწავლელი ამერიკული კომპანიის კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 75% გიგი უგულავას დასაქმების პოლიტიკას დადებითად აფასებს. უარყოფითადაა განწყობილი 21%. მე ვფიქრობ, ეს კვლევები ძალსახად ადასტურებს იმ ნდობას, რომელიც მოსახლეობას გააჩნია არსებული ხელისუფლების მიმართ, არსებული პოლიტიკური კურსის და რეფორმების მიმართ. აუცილებელია მართლაც გავაკეთოთ კიდევ ბევრად უფრო მეტი იმისთვის, რომ მოსახლეობა იყოს უკეთესად, იყოს მეტი დასაქმებული ადამიანი. Greenberg Quinlan Rosnerმა ყველაზე პოპულარულ ოპოზიციონერ ლიდერად 47%-ით გიორგი თარგამაძე დაასახელა. მეორე ადგილზე 40%-ით ირაკლი ალასანია. შალვანა თელაშვილი 22%-ს ფლობს. კახა შარტავა 11%, ლევან გაჩეჩილაძე 9%, ხოლო გოგი თოფაძე 8%. ქრისტიან დემოკრატებში ამბობენ, რომ მიღებული შედეგი მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა. 11%-იანი მაჩვენებელი არ გაკვირვებიათ არც ეროვნულ ფორუმში. რეიტინგს ჭირდება დამსახურება და მოპოვება. ჩვენ ჯერჯერობით ალბათ მაღალი რეიტინგი არ დაგვიმსახურებია და არც მისი მოპოვებისთვის არ გვიბრძოლია ჯერჯერობით, სხვა უფრო მნიშვნელოვანი საქმეებით ვიყავით დაკავებული, რომელიც ალბათ თავის დროზე რეიტინგზეც აისახა. ეს თანმიმდევრულობა და გარკვეულწილად ეს მიზანი დასახულობა და გამოცხადებული პოლიტიკა, რომ ჩვენ აუცილებლად სწორედ ცივილიზებული ქვეყნისთვის დამახასიათებელი ფორმებით შევსვლით ხელისუფლებას და ესე გარვაგრძელებ ჩვენ ქვეყნის მოღვაწეობას, პოპულარულია და საზოგადოებაში მხარდაჭერას იმსახურებს. კვლევების მიხედვით გამოკითხულთა 83% მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილის მართველობის დროს დასაქმების მაჩვენებელი გაუმჯობესდა. საპირისპიროს ფიქრობს 15%. გამოკითხულთა 48%-ის აზრით ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება. 26% კი მიიჩნევს, რომ ქვეყანა არასწორი გზით მიდის. დღეს საქართველოში, რომელშიც 1.800.000-ზე მეტი სიღარიბის ზღვარს მიღმა არის და 55% ჩვენი მოსახლეობის არის დაუსაქმებელი,
აფასებს თურმე სააკაშვილის დასაქმების პოლიტიკას დადებითად. და ეს არის 83%-ად აყვანა. ამიტომ მე მგონი საკმარისი კომენტარია. კვლევის შედეგებს უმდობლობას უცხადებს არასაპარლამენტო ოპოზიცია. ირაკლი ალასანია გრინბერგ ქუინლან როსნერის გამოკითხვას ნაციონალური მოძრაობის დაკვეთილს უწოდებს. გამოკითხვის სანდაობაში ეჭვიში აქვს პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარესაც. ეს რომელი გრინბერგია, სააკაშვილი რომ ფულს ხდის? მე ძალიან კარგად ვიცი გრინბერგის და ამ ორგანიზაციის კონტაქტები ნაციონალურ მოძრაობასთან, პირადად მეც ისინი არაერთხელ შემხვედრიან, როდესაც ვიყავი ხელისუფლებაში, და ძალიან კარგად ვიცი იმ კონტრაქტის შესახებ, რომელიც არსებობს ნაციონალურ მოძრაობასა და ამ კომპანიას შორის. არ ვენდობთ იმ ორგანიზაციას, რომელიც არის გრინბერგი, რომლის კლიენტიც არის მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა, რომელისთვისაც გადახდილია თითოეულ ჩვენთაგან ისჯიბეებიდან მილიონობით ლარი იმისათვის, რომ სააკაშვილისათვის და ნაციონალური მოძრაობისათვის მისაღები შედეგი დაწერული. შედეგების არაობიექტურობაზე საუბრობენ პოლიტოლოგებიც. რამაზ საყვარელიძე მიიჩნევს, რომ როდესაც ხელისუფლება ქვეყნის მთავარ პრობლემად უმუშევრობას ასახელებს, მოსახლეობის 83% დასაქმების მაჩვენებლით კმაყოფილი ვერ იქნება. ის რაც მოსახლეობა მიცის, რომ უნდა თქვას, ის არის ნათქვამ. იმ შემთხვევაშიდაც კი, როცა ხელისუფლების ოფიციალურ ნათქვამს ეს შორდება მაგალითად უმუშევრობის დასაქმების თემაში. ხელისუფლება ჩივის დასაქმება პრობლემა არისო და მოსახლეობა იძახის აღარ არის პრობლემაო, ხო? რატო? რომ ასე ამბობს იმას, ვინც ელაპარაკება. გრინბერგ ქუინლან როსნერი საკონსტიტუციო რეფორმითაც დაინტერესდა და აღმოჩნდა, რომ გამოკითხულთა 50% რეფორმას ეთანხმება, არ ეთანხმება მხოლოდ 16%. გრინბერგი შეერთებულ შტატებში საზოგადოებრივი აზრის შემსწავლელი ერთ-ერთი მსხვილი კომპანია. ატარებს კვლევას, ამზადებს სტრატეგიულ რეკომენდაციებს არჩეული ლიდერებისთვის, პოლიტიკური კომპანიებისა და საინფორმაციო პროპაგანდისტული ჯგუფებისთვის. თავის დროზე მისი კლიენტები იყვნენ ტონი ბლერი, ნელსონ მანდელა. უცნობია ამჯერად ვინ შეუკვეთა საქართველოსთვის განკუთვნილი კვლევა, რომლის მიხედვითაც ყველა გამოკითხვაში მართველი გუნდი ლიდერობს.